1027 წელს საქართველოს სამეფო ტახტზე გიორგი პირველის მცირეწლოვანი ვაჟი, ბაგრატ მეოთხე ადის. ქვეყნის ერთიანობა დარღვეულია. სამხრეთ საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვან ნაწილს ბიზანტია აკონტროლებს. კახეთ-ჰერეთი ცალკე სახელმწიფო ერთეულს წარმოადგენს. თბილისში კი კვლავ ამირაზის. ქართული მიწების გაერთიანებისთვის ბრძოლა ორ ფრონტზე, საშინაო და საგარეო მოწინააღმდეგების განსაკუთრებული აქტიურობის ფონზე მიმდინარეობს. იგი წლის მეფე ხო ფაქტობრივად ქვეყანას ვერ მართავს. ამიტომ სავარაუდოა, რომ ქვეყნის მართვაში ერევა დედამისი, მარიამ დედოფალი. 1028 წელს ბიზანტიელები შემოიჭრნენ სამხრეთ საქართველოში. მდგომარეობა გაართულა იმან, რომ ქართველი ფეოდალების ნაწილი გადავიდა ბიზანტიელების მხარეზე. უფრო მეტიც, ბანელი ეპისკოპოსი გადავიდა ბიზანტიელების მხარეს. მოხდა საპირისპიროც საბა ტბეთის ეპისკოპოსმა, შეკრიბა მრევლი, გაამაგრა კლარჯეთში გადასასვლელი გზები და ბიზანტიელებს დიდი ბრძოლა გაუმართა და არ შეუშვა კლარჯეთში. ბიზანტიელებმა ვერ აიღეს კლდეკარის ციხეც, რომელსაც ლიპარიტ ბაგვაში იცავდა, ამიტომ ქართლშიც ვეღარ გადმოვიდნენ და უკან გაბრუნდნენ. მაგრამ ცხადია, სამხრეთ საქართველოს ტერიტორიები მათ მოაოხრეს. საქართველოს სამეფო კარზე კარგად ხვდებიან, რომ ბიზანტიის იმპერიასთან დიდი სამხედრო კონფრონტაცია ქვეყანას განადგურებამდე მიიღეს. შესაბამისად, ძლიერ და აგრესიულად განწყობილ მეზობელთან ურთიერთობის ერთადერთ გზად მოლაპარაკება რჩება. საინტერესოა, რომ პირველად მიდის კათოლიკოს პატრიარქი მელქისედეკ პირველი. ეხა ქართულ წყაროებში წერია, რომ მელქისედეკის ვიზიტი იყო, ეხებოდა მხოლოდ საეკლესიო სფეროს, შეხვდა იმპერატორს, მისგან მიიღო საჩუქრები სვეტიცხოვლის ტაძრისათვის. არ არის საუბარი, რომ რაღაც პოლიტიკურ საკითხებში ეხლა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ამაზეც იქნებოდა საუბარი. იმიტომ საინტერესოა, როდესაც კათოლიკოს პატრიარქი ბრუნდება, მერე მიდის უკვე მარიამ დედოფალი. ანუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ რაღაცა შემზადდა ნიადაგი და ამის მერე ჩავიდა უკვე მარიამ დედოფალი და დაედო ზავი ბიზანტიასა და საქართველოს შორის. იმისათვის, რომ ეს ზავი ყოფილიყო მტკიცე და ურყევი, გადაწყდა დანათესავებაც საიმპერატორო კარსა და ბაგრატიონებს შორის. და ბაგრატ მეოთხეს ცოლად მოყვანეს ბიზანტიის იმპერატორის ძმისშვილი, ელენე. თუმცა ელენე მალევე გარდაიცვალა და შემდგომ, როგორც ცნობილია, ბაგრატ მეოთხე მეორე ცოლს მოიყვანს, ოსთა მეფის ასულ ბორელს. 1032 წელს ლიპარიტ ბაღვაშმა და ქართლის ერისთავმა ივანე აბაზასემ თბილისის ამირა დაატყვევეს. საუკუნეების შემდეგ პირველად გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ვახტანგ გორგასლის მიერ დაარსებული სატახტო ქალაქი საქართველოს დაბრუნებოდა. თუმცა მოვლენების სხვაგვარად განვითარდა და მოგვიანებით ქვეყანა მრავალწლიანი სამოქალაქო ომის ქარცეცხლში აღმოჩნდა. შეიქმნა თბილისის და განთავისუფლების ძალიან კარგი შანსი, მაგრამ მეფემ, რომელიც ამდროს 12 წლის არის, ამირა განთავისუფლა. ეხლა ჩვენ ზუსტად არ ვიცით, რა იყო ამ განთავისუფლების მიზეზი, მაგრამ ვარაუდია, რომ ლიპარიტის მოწინააღმდეგე ფეოდალებმა, რომელსაც არ სურდათ ლიპარიტის გაძლიერება, მეფეს ურჩიეს, რომ ამირა გაეშვა. ასეა თუ ისეა, თბილისის განთავისუფლების ეს შანსი დაიკარგა. 5 წლის მერე, 1037 წელს, ისევ ლიპარიტ ბაგვაშის ინიციატივით, ბაგრატმა ალყა შემოარტყა თბილისს. ეს საინტერესოა, რომ აქ ბაგრატის დასახმარებლად მოდის ისევ კვირიკე გახდა მეფე, კვირიკე დიდი. ეს ის კვირიკე დიდია, რომელიც გიორგი პირველსაც ეხმარება ბიზანტიის წინააღმდეგ ბრძოლაში და ძალიან საინტერესო პიროვნებაა ეს კვირიკე. სხვათა შორის ის თბილისთან ალყის დროს მოკლეს კიდეც. მას თავის დროზე ოსთა მეფე ყავდა ბრძოლაში მოკლული და როგორც ქართველი მემატიანე წელს ეხლა ოსებმა სისხლი აივეს და აი აქ თბილისთან ალყა ტყობი კვირიკე მოკლეს. კახეთ-ჰერეთის ლაშქარი გაეცალა თბილისს, თუმცა ბაგრატი აგრძელებს თბილისის ალყას. და 1039 წელს, ორწლიანი ალყის შემდგომ, როდესაც ქალაქში უკვე ძალიან ძიმე მდგომარეობაა შექმნილი, ამირა ემზადება, რომ თბილისი დატოვოს და გაიქცეს, აი აქ მოულოდნელად ბაგრატი ზავსდებს ამირასთან. ისევ არაა პირდაპირ მითითება რა მოხდა და ისევ არა პირდაპირ ცნობები და ვარაუდი, რომ კვლავ ლიპარიტის მოწინააღმდეგე ფეოდალებმა იაქტიურეს. და ის არის, რომ აი ამ ორი მოვლენის შემდგომ ძალიან გაფუჭდა ურთიერთობა ლიპარიტსა და ბაგრატ მეოთხეს შორის და როგორც ცნობილია იწყება ხანგრძლივი და ახლობით 20-წლიანი ბრძოლა მეფესა და ერისთავს შორის. საინტერესოა, რომ რაღაც პერიოდში ლიპარიტი ბაგრატ მეოთხის ნახევარძმასაც კი უპირისპირებს მეფეს. მოგახსენებათ, გიორგი მეორე სკავდა მეორე ვაჟი დემეტრე, რომელიც ბიზანტიაში იყო და აი ეს დემეტრე მოყავს ლიპარიტ ბაღვაში და ცდილობს ბაგრატ მეოთხის ტახტზე შეცვლას, თუმცა ეს არ გამოსდის. მაგრამ ვერც ბაგრატი ვერ ამოწყებს ლიპარიტს. ამ ბრძოლაში უპირატესობა აჯანყებული ერისთავის მხარეს გადმოდის. ამ დროს საქართველოსა და ბიზანტიის საზღვრებს სელჯუკების უზარმაზარი იმპერია უახლოვდება. ბიზანტია ხანგრძლივ, სისხლისმღვრელ ომში ერთვება და ყველა მოკავშირეს, მათ შორის კლდეკარის ერისთავ ლიპარიტ ბაღვაშსაც,
სელჯუკების წინააღმდეგ იყენებს. სწორედ ერთ-ერთი ასეთი ბრძოლის დროს 1058 წელს ლიპარიტ ბაღვაში სელჯუკებს უვარდება ტყვედ. ამით სარგებლობს ბაგრატ მეოთხე და მოდის და იკავებს თბილისს. უფრო ზუსტად თბილისელებმა თავს ტყვეს მეფეს, რომ ქალაქი დაეკავებინა, იმიტომ ამინდა ჯაფარი გარდაცვლილია, თბილისის თბილელი ბერები მართავენ. ამ დროს ბაგრატი აფხაზეთშია ანაკოფის ციხის გასათავისუფლებლად იბრძვის, ოდესაც მასთან მივა თბილისელების დელეგაცია და სთქვა ქალაქის დაკავებას. ბაგრატი მოდის თბილისში და მატიანე ქართლისაში აღწერილია ეს, როგორ შეხვდებიან მეფეს აზეიმოდ ქალაქის წინ, როგორ შეიყვანენ მას დასვამენ ამირას სასახლეში. ისნის გარდა მთელ თბილისი დაემორჩილა ბაგრატს და ეს ძალიან საზეიმო ვითარება იყო და რაც თვალია ძალიან მნიშვნელოვანი იყო თბილისის გათავისუფლება. მაგრამ გავიდა ცოტა ხანი, ლიპარიტი განთავისუფლდა სელჩუკთა ტყვეობიდან და როგორც კი ბაგრატმა შეიტყო ამის შესახებ, მან დატოვა თბილისი და გადავიდა დასავლეთ საქართველოში. ასე რომ კიდევ ერთხელ დაიკარგა თბილისის გათავისუფლების შანსი. ეს ბრძოლა გრძელდება დიდხანს და ბაგრატ მეოთხემ ძალიან სწორი დასკვნა გააკეთა, რომ ლიპარიტთან მოლაპარაკებას აზრი არ აქვს. საჭირო არის მოლაპარაკოს იმ ძალას, რომელიც ლიპარიტს იყენებს საქართველოს წინააღმდეგ. ესეთი ძალა არის ბიზანტი. ბიზანტიის იმპერიას მის ჩრდილოეთ საზღვრებთან, რა თქმა უნდა, არ აწყობს ერთიანი ძლიერი სახელმწიფო და საქართველოსში სეპარატიზმის გაღვივებას ცდილობს. სეპარატისტულად განწყობილ ყველაზე ძლიერ ფეოდალს ლიპარიტ ბაღვარს ბიზანტიის საიმპერატორო კარი რეგიონში მთავარ მოკავშირედ მიიჩნევს. ბაგრატი იღებს სწორ გადაწყვეტილებას, რომ ჯობია წავიდეს კონსტანტინოპოლში და იქ მოაგოროს ურთიერთობა, რომ ლიპარიტთან ურთიერთობის მოგვარება არ გამოდის. ორჯერ ბრძოლაში მეფე დამარცხდა, მოლაპარაკებებს ლიპარიტი არ მიდის და სხვა გამოსავალი პრინციპში არც არის. 1054 წელს მეფე მიდის კონსტანტინოპოლში და ფაქტობრივად 3 წელი იქ საპატიო ტყვეობაში. 1057 წელს ის უკან ბრუნდება და იდება ზავი. ოღონდ ძალიან საინტერესო ზავია. ლიპარიტი აღიარებს, რომ ბაგრატი არის საქართველოს მეფე და მისი მეფე. სამაგიეროდ ლიპარიტს გადაეცა მთელი მესხეთი. მესხეთი 1/13 საქართველოა რა. და ამ თანხმობით საკმაოდ ისეთი საინტერესო ზავია მეფესა და ერისთან შორის, მაგრამ სხვა გამოსავალი არ იყო. ყველაფერი თავდება 1058 წელს, როდესაც სულა კალმახელმა ლიპარიტ ბაღვაში შეიპყრო და ის მიჰგვარა ბაგრატ მეოთხეს. ლიპარიტი ბერად აგიკვეცა და საქართველოდან წავიდა. დამთავრდა შინაომი, დამთავრდა ეს დაპირისპირება და ეხლა ბაგრატ მეოთხეს ექნება საშუალება, რომ დაეწყოს ბრძოლა საქართველოს გაერთიანებისთვის. საქართველოს გაერთიანებისთვის ბრძოლას ბაგრატ მეოთხე კახეთ-ჰერეთიდან იწყებს. ბრძოლა მეფის უპირატესობით მიმდინარეობს და ალბათ ბაგრატ მეოთხე მიზანს მიაღწევდა კიდეც, რომ არა ახალი და ბიზანტიაზე გაცილებით სახიფათო მტერი, სელჯუკთა თვალუწვდენელი იმპერია. თურქთა მრავალრიცხოვანმა მარბიელმა ურდოებმა საზღვრები გადმოლახეს და ქვეყანა უმძიმესი განსაცდელის წინაშე დადგა. 1064 წელს ხდება მათი ერთი შემოჭრა, 1065 წელს ხდება მეორე შემოჭრა. თავად სულთანი არფასლანი ხელმძღვანელობს მას, ძალიან დიდი და სისხლისმღვრელი ბრძოლები გაიმართა, მაგალითად ახალქალაქთან იყო ძალიან დიდი ბრძოლა. სულთანი ითქოს, რომ ბაგრატ მეოთხე იკისროს ხარკი, მაგრამ ბაგრატ მეოთხე ამაზე არ თანხდება. მიუხედავად იმისა, რომ შემოსევები საკმაოდ ძიმე იყო და საკმაოდ დიდ ძალას აყენებდა ქვეყანას, ბაგრატ მეოთხე არ მიდის ესე დათმობაზე, რომ ხარკი იკისროს. 1072 წელს გარდაიცვალა ალფარსლანი და იმავე 72 წელს გარდაიცვალა ბაგრატ მეოთხე. მემატიანე საინტერესო წერს, რომ ერთმანეთის სიკვდილის ამბავი ვერ გაიგესო და ამით ვერ გაიხარესო. დაკრძალეს ბაგრატ მეოთხე ჭყონდიდში. ძალიან ძიმე პერიოდში მოუწია მას მეფობა, ხო? ძალიან ცირეწლოვანმა მიიღო მეფობა, ქვეყანა ბიზანტიასთან ომის მდგომარეობაში იყო. მერე აირია და ეს შინაომი იყო, შემდგომ სელჩუკები შემოესიან. ასე რომ ზოგადად ის ფონი, რომელშიც უწევს მეფობა ბაგრატ მეოთხე, ძალიან რთულია, თუმცა ის ცდილობს მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ ქვეყანა გააერთიანოს, სელჩუკთა შემოსევები მოიგერიოს და გარკვეულ ძანატრებს ამ გზაზე აღწევს კიდეც. ბაგრატ მეოთხის გარდაცვალების შემდეგ 1072 წელს ტახტზე მისი მემკვიდრე გიორგი მეორე ადის, რომელსაც საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ყველაზე რთულ და სისხლისმღვრელ ეპოქაში მოუწევს მეფობა.